გვა გაშვებული პომიდორი, ვარდისფერი პომიდორი კონკრეტულად და ველოდებით მოსავალს დაახლოებით დეკემბრის თვეში. სათფური მაქვს 3832 კვადრატზე, აქედან 2100 კვადრატზე მაქვს გასშენებული სასათფურო მეურნეობა. აღნიშნული საქმიანობა არის ძალიან არა მხოლოდ საინტერესო, არამედ კიდევ მომგებიანი და თავის შედეგები მოაქვს. 30 ტონა კიტრი მოვიყვანე, პანდემიის გამო ვერ ხერხდებოდა აგრალურ ბაზრებზე აღნიშნული საქონლის გაყიდვა და თან რო არ გამწუჭებოდა მოსავალი, გადავწყვიტეთ, რომ ეს ყველაფერი დაგვერიგებინა სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის და დაგვეხმარა აღნიშნულ საქმიანობაში საქართველოს წითელი ჯვარი და ასევე ზუგდიდის მერია. Мы ვფიქრობ, რომ უკვე დიდი გამოცდილება გვაქვს აბსოლუტურად ყველას საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში, მთელ მსოფლიოში და ამ პანდემიამ ასევე გვიჩვენა ის, რომ ჩვენი სოფელი უფრო უნდა გაძლიერდეს და შესაბამისად შევძლებ ჩვენი ქვეყნის უზრუნველყოფას სოფლის მეურნეობის პროდუქტებით. Мы ვფიქრობ, რომ ახლო მომავალში გადავლახავთ ამ პრობლემას და დაუბრუნდებით ჩვეულებრივ ცხოვრებას, როგორც ცხოვრობდით აქამდე და უფრო პოზიტიურად უნდა შევხედოთ ამ ყველაფერს და უფრო მეტი უნდა ვიშრომოთ და უფრო კაი შედეგებსაც მივიღებთ. Ეს არის ერთი კვირის წინ დათესილი ჩითილი. დაახლოებით ერთ კვირაში უკვე მზად იქნება გადასარგავად. ანუ ერთი ეტაპი გადარგული გვაქვს, მეორე უკვე აღსული ჩითილი გვაქვს და მესამე კიდე გვაქვს დათესილი. ანუ ეტაპობრივად რო მოხდეს, ერთბაშად რო არ მოხდეს მოსავლის მოზღვავება და აქედან გამომდინარე დრო რო ქონდეს პროდუქტის რეალიზაციისთვის. Როგორც კი ეპიდ სიტუაცია გართულდა, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ასევე დაგვემატებინა ბოსტეულის ჩითილები და ასევე სანაყოფეთ გავაშენეთ ჰოლანდიური ფრისადიჯის სალათის ფოთლები, ასევე სანაყოფეთ სხვადასხვა ჯიშის ბოსტეულები, რაბაც როგორც მოსალოდნელი იყო, ძალიან კარგად იმუშავა და ნაწილობრივ ასე თქვა დააზღვია ჩვენი ბიზნესი. ანუ რაღაც საკრედიტო ვალდებულებებიც ჰქონდა, იმის გარდა ბიზნესი რო გაჩერებულიყო, ამას ყველაფერი შემოსავლები სჭირდებოდა და გარკვეულწილად უკვე ცოტა რომ შემსუბუქდა ეპიდ ვითარება, იმისფერი ყვავილებაც ძალიან კარგად იმუშავა, ასე თქვა ჰქონდა რამდენიმე სერიოზული ხელშეკრულება ზუგდიდის ბოტანიკურ ბაღთან, წალენჯიხის მუნიციპალიტეტთან და იქიდან გამომდინარე, მოვახერხეთ, რომ ამ რთული სიტუაციიდან გამოსულიყავით. ასე ძალიან კარგად დაგვეხმარა ონლაინ გაყიდვები, გვაქვს Facebook გვერდი, ასევე ზუგდიდში ბევრ მაცნობელმა სახემ დაგვიჭირა მხარი, თავის Facebook გვერდზე გაგვირცელეს ინფორმაცია და ასე ერთობით თანადგომით გადავლახეთ ეს სერიოზული პრობლემები. კრიზისების მართვის გამოცდილება ნამდვილად მივიღე, იმიტომ რომ აი ბევრ რაღაცა ისეთი სერვისი შევიმუშავეთ, რომ აი დაუშვათ აი თუ შეგდით დახურულსებში არ შეიძლებოდა მუშაობა, აი პროდუქტი გამოგვა გარეთ ვალაგებთ უკვე, ჩვეულებრივად ადგილზე მიტანაც იყო ხოლმე კონტაქტის გარეშე, ეზოებში მიქონდა, შემდეგ ის ადამიანი ფულს გვირიცხავდა, განვითარდა, ფაქტიურად, იმიტომ რომ ეს ბოსტეულის კულტურები იმ დონეზე განვავითარეთ, რომ ძალიან რენტაბელური შეიქმნა.